ქართული ოცნების ტყიბულის მაჟორიტარმა კანდიდატმა ელისო ჩაფიძემ ოფიციალური წინასაარჩევნო კამპანია თანაგუნდელის კახიკალაძის მხარდაჭერით დაიწყო. კახიკალაძემ ტყიბულის მოსახლეობას ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გააცნო, ძირითადი პრობლემები, რომელიც ტყიბულელთა შეხვედრისას გამოიკვეთა უმუშევრობა, მიგრაცია და არასამართლიანი საარჩევნო გარემოა. მოგვიანებით კალაძემ სოფელ ორპირის სტადიონზე მოზარდებთან ერთად ფეხბურთის ითამაშა. Დაუსველი ოჯახი არ დარჩება საქართველოში ამ კრიმინალებისაგან. Ვიცით, რაზე წოლაც მიდის, რაზე წოლას ახდენენ, ეს არ ხდება მარტო აქ მერწმუნეთ. საქართველოს ყველა რეგიონში და ყველა სოფელში ასეთი მდგომარეობაა, მაგრამ ძალიან დიდი მუხტია ხალხში. დღეს ჩვენი მტერია უმუშევრობა, დიქტატურა, რომელიც მიხეილ სააკაშვილი ცდილობს სასაცილო დიქტატურა დაამყაროს ქვეყანაში, გაჭირვება და უბედურება. ამის წინააღმდეგ ვიბრძვით და გეუბნებით, რომ თქვენ ხართ მამაკაცები, რომლებიც წინ უნდა გამიძღვათ აი ამ ხრესილის ბრძოლაში. 8 წელი საკმარისია. კომუნისტები რომ დაждდენ, აღარ მიდიან. კომუნისტებს აგინებენ. ლანძღავდნენ. თვითონ უკვე აღარ მიდიან.